Camartal Damțave, Maironul Iarchevis, directorii Zura Bețedeneșului, de cartul filmis directorii Arcel Gelovani de Acaves. Și ne gândesc, mete sa ministru, spre sam sa horis snobit de Cedeneșul, te nefte de Acave, bulia mea stand de Neșaule Brim, ca și șim copii Robert Mnața Canovi. Și ne gândesc, mete sa ministru, zgan merte bit mai schvade, schvadros sa cartulos Eronul Iarchevis, biblioteki sa cave și dațului, metramete, metramete sa ucunis unicaluri, zic nebicamo contat, șem de ki biblioteki ștam, șridine de șua mavali, pire bismeșe obit, realizația srogor sa cartulos și a se vei uțhoetis cu nepsia horție lepnet. Animatgan საქართველოს ეროვნული არქივის ბიბლიოთეკის საცავებიდან გადაცებულ წიგნებს სისტემატურად ყიდულობდა. ეცადანაშვილის ბინების ჩხრეკისას ყუთებში დაფასოებული სარეალიზაციოდ გამზადებული 2500-მდე წიგნი იქნა ამოღებული. რობერტ ნაცაკანოვის ბინის ჩხრეკისას კი ამოღებული იქნა სარეალიზაციოდ გამზადებული 52 წიგნი. არჩილ გელოვანის ბინის ჩხრეკისას ეროვნული არქივის ბიბლიოთეკიდან გადაცებული სხვადასხვა დასახელების, სხვადასხვა ბიბლიოთეკების შტამპის მქონე და შტამპგადაცლილი 51 ცარი წიგნი ამოიღეს. მიმდინარეობს გამოძიება. Zura Bețedeneșulis binis chrekisas, amoghebuli ikna qutebshi dafasoebuli, sarealizatsioda gamzadebuli 2500-de tsigni. Robert Mnatsakanovis binis chrekisas, amoghebuli ikna sarealizatsioda gamzadebuli 52 tsali tsigni. Asevi Archil Gelovanis binis chrekisas, amoghebuli ikna 51 tsali, svadasva dasakhelebis, Eronuli arkhivis bibliotekidan gatatsebuli, amave da svadasva bibliotekis shtampis mkhone da shtampgadashili 19 saukunis tsignebi. Dinastar gamozieba satsarmoebs Tbilisis prokuraturis sagamozieba natsili da khalak Tbilisis tavari samartvelo sakartvelos sisqlis samartis kodeks 177 mukhlis meotkhe da 196 mukhlis meore natsilebit. Amjamat tardeba ghoniziebebi agneshul danashaulshi monatsilos khvadamnashave pirebit dadgena dakavebis da gatatsebuli tsignebis amoghebis miznit. Dacă suntem în sacmete sa ministrom Garcela, operativul video mea sala sa de zura beca de neșuli sa de arciu gelovani sa dacă aveți cadre bia ahbecetele. Cele ce listă în ahmede romului arhivi sa de cartul filmis directore bia neșa usahi arepen. Eu am ghiare ce mi-a neșa us, ce mi-a mușa ubis perioci, avire unibar tot urmoți țigini, promis realizații și îndeg, avire de ahbol toți de $1000. Melis bibliotecis fonde vidan, orieta si cigni, kada vidan univer tot ce mtan salci, da ina heba ik. Robert Azgan Pedulovdi, cigneps, si o ramo de nime cigni, sad vac tkut me tam de, konda na pedi, magati, magis pasi pod samasi ormozdati dolari dan, as or atas oras dolaram de. În studiu este anem șomle bistuiz cartului filmis director Arșul Gelovanis. Dacă avem mulut ne liagme ce ne cartul film și agme și ne vedrom, bateți informația televiziei ce e tos. Arșul Gelovani, produseria filme, bisa cu cist căie biga serne, bagara baxiori, sami sahli de rusuli, sam cu tchatimi se hemsko ne lobita se vegata că bulia documenturi filme, Ildar Shengela e de care bisa cartolode. Informația e hagahta, snobili sa informația sa șoale pe bidigaut solda. Unde a gătit gaoțe bulebim, arcil suicinob, inteligent, esera damias, da, este informația ce tu s-a ținut, dar linga ugebare de gaurgoveliga. Ivani Javahishvili სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურმა საბჭომ რექტორის მოვალეობის შემსრულებლად იურიდიული ფაკულტეტის სრული პროფესორი ნუგზარ სურგულაძე აირჩია. Უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს სხდომა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობდა. უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებლად ნუგზარ სურგულაძის კანდიდატურას მხარი საბჭოს წევრების უმეტესობამ დაუჭირა. აკადემიური საბჭოს სხდომას 12 წევრიდან 8 ესწრებოდა და მათ გადაწყვეტილების მიღების უფლება მოსილება გააჩნდათ. სხდომაზე ნუგზარ სურგულაძის კანდიდატურა გიორგი დავითაშვილმა და ფრიდონ თოდუამ დაასახელა. Იყო სხვა კანდიდატურებიც, მათ შორის უნივერსიტეტის პრორექტორი ირინა დარჩიას კანდიდატურაც, რომელმაც კენჭის ხრაში მონაწილეობაზე უარი თავად განაცხადა. დავინიშნე, აკადემიის საბჭომ ამირჩია რექტორის მოვალეობის შემსრულებლად და მთავარი ჩემი მიზანი ახლა იქნება, რომ ის რაც კარგი აქამდე გაკეთებულა და არის ბევრი რამე გაკეთებული, იმას მოუვაროთ. დანარჩენ რაც შეიძლება ამ სამთვეში გამოჯობესება მოხდეს. Rad stavari mei de profesori bis, masterule bis, bomaru va kide rad ce zile bai kide va kide va unjo bistes. Da, şemde stavari mizan ikne balbat, rom democratiu va chat arde, axali sabcho sarcene bit, pe nici da axali ro axali ikne ba radis va da zoli sabcho sarcene bit da axali rectori sarcene. Gisas rikshi o erti saket khi rectori smovale o bishem sulule bis arceva. Academiurma საბჭომ rectoris მოვალეობის შემსრულებლად აირჩია იურიდიული ფაკულტეტის სრული პროფესორი ბატონი ნუგზარ სურგულაძე. Თავარი კრიტერიუმი იყო ის, რომ ბატონი ნუგზარი გახლავთ მართლაც და მაღალი რანგის მეცნიერი,
რომელიც ეწევა ძალიან მრავალმხრივ სამეცნიერო საქმიანობას. Არის მართლა ძალიან ღირსეული პიროვნება, ღირსეული მოქალაქე ჩვენი ქვეყნის და ძირითადი კრიტერიუმები მოკლედ იყო ეს. ნუგზარ სურგულაძე იყო ბატონ ფრიდონ თოდუას კანდიდატურა და ჩემი კანდიდატურა. საქართველოს ომის ფარგლებში ანტირუსული ბლოკის შექმნას ცდილობს ამის შესახებ ადგილობრივ მედია საშუალებებზე დაყრდნობით კომერსანტი წერს. საქართველოს, უკრაინის, აზერბაიჯანისა და მოლდავეთის ალიანსი 1999 წელს ამერიკის შეერთებული შტატების პატრონაჟით შეიქმნა. ომის თემის გააქტიურებას კომერსანტი საქართველოში მოლდავეთის პრეზიდენტის ვიზიტს უკავშირებს. ოთხეულის საგარეო საქმეთა მინისტრები უკვე ამ წლის შემოდგომაზე გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში ნიუ-იორკში შეიკრიბებიან, სადაც ომის სამიტის თარიღს განიხილავენ. რუსული მედიის ვარაუდით ოთხეულს შესაძლოა ბელორუსის ლიდერი ალექსანდრე ლუკაშენკო შეუერთდეს, რადგან როგორც კომერსანტი აღნიშნავს, ბოლო დროს მოსკოვსთან ურთიერთობა მასაც გაუფუჭდა. ასევე რუსული მედიის ვარაუდით გამორიცხული არ არის ლუკაშენკომ გაერთიანებაში უკრაინის ლიდერი ჩაანაცვლოს, რადგან ვიქტორ იანუკოვიჩი ანტირუსული ინიციატივისადმი ინტერეს მაინც და მაინც არავლენს, წერს კომერსანტი. 23 აგვისტოდან ავიაკომპანია სიბირი მოსკოვი თბილისის მიმართულებით ფრენებს განაახლებს. რეისები კვირაში სამჯერ შესრულდება. ყოველ ორ შაბათს, ხუთ შაბათსა და შაბათს მგზავრებს Airbus A319 და 320 ტიპის ხომალდები მოემსახურებიან. მოსკოვიდან რეისი ადგილობრივი დროით 10 საათსა და 25 წუთზე შესრულდება. თბილისში ჩამოფრენის დრო კი 13 საათი და 10 წუთია. თბილისიდან თვითმფრინავი 14 საათზე გაფრინდება და მოსკოვის აეროპორტში 2 საათსა და 50 წუთში დაეშვება. ბილეთის ფასი ორივე გზაზე დაახლოებით $500. პირდაპირი რეისები თბილისი და მოსკოვს შორის 2 წლის წინ 2008 წელს აგვისტოში შეწყდა. აქამდე ჩარტერული რეისები ძირითადად სადღესასწაულო დღეებში სრულდებოდა. ავიაკომპანია სიბირი ფრენებს 30 ოქტომბრის ჩათვლით განახორციელებს. ამ ინფორმაციას საქართველოს ერთიანი სატრანსპორტო ადმინისტრაციაც ადასტურებს. მეტრო მარჯანიშვილთან, დიდუბესთან, ახმეტელთან, ასევე დინამო სტადიონის მიმდებარე ტერიტორიასა და სავაჭრო ცენტრ ბავშთა სამყაროსთან გარემოვაჭრეთა საპროტესტო აქციები გაიმართა. ისინი გარევაჭრობის დაკანონებასა და საქმიანობის გაგრძელებას ითხოვენ. გარემოვაჭრები ბაზრებში ვაჭრობის გაგრძელებაზე უარს აცხადებენ, არგუმენტად კი მაღალ გადასახადებს ასახელებენ. გარემოვაჭრებს სოლიდარობა, კონსერვატორებმა და ხალხის პარტიამ ასევე მოძრაობა არამ გამოუცხადა. მოუქცენ საშუალება აი ამ ტროტუარზე არავის არ უშლით ხელს, პირიქით, ისეთ ფასებში ვამუშავებ ჩვენ საქონელს, ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები ზურგს უკან დგანან, მარტო ჩვენ არა ვართ. გადარჩნდეს უნდა ესე საქართველოს. ბაზებში არის ძალიან დიდი გადასახადი, ჩვენ გვაქვს ძალიან ცოტა საქონელი, ამ საქონელით ბაზრობაზე ჩვენ ვერაფრით ვერ ვიმუშავებ. შევედი ბაზარში, ის არის ფიროსმანის ბაზარი, იქ არის სასწაული ამბავი, იქ არ დაედგომება ხალხს. აქეთ შევედი იმაში, იქაც არ დაედგომება, როგორ ცხრის ფარას შერეკავენ ფარეხში, ისე შეგრეკეს ბაზარში. მინდა გარეთ ვაჭრობა იყოს, რომ რაღაცა ვივაჭრო, ის ათილარი, რომ ვაჭრობ, ის ვივაჭრო. გარემოვაჭრეებმა მორიგი საპროტესტო აქცია დელისის მეტროსთანაც გამართეს. მოთხოვნა უცვლელი ოპოზიციას ართმობს არც დედაქალაქის მერია. საკუთარი საქმიანობის ლეგალიზება მერიას მათ წერილობით გუშინ მოთხოვეს. მერია სხვადასხვა პროდუქციის გამყიდველებს დახურულ ბაზრებში გადაყვანას სთავაზობს და წლის ბოლომდე გადასახადებზე შეღავათების დაწესებას პირდება. გარემოვაჭრეები დათანხმებას არ გეგმავენ, მიზეზად კი იქ დაწესებულ მაღალ გადასახადს ასახელებენ. მათი განცხადებით ყოველდღიურად $7 გადახდას ვერ შეძლებენ. დაგვასაქმონ, დაგვიხსენ პატარა ბაზარი, დაგვიკანონონ გარე ვაჭრობა, ცივილიზებული მეთოდით, ცივილიზებულად, ლამაზი ინტერიერით, პატარა დახლებით, მოძრავი დახლებით დაგვიმონტაჟონ ადგილზე და სადაც ვაჭრობდი ჩვენსავე ადგილზე დაგვაბრუნონ მცირე გადასაღადი ლარიდან ორ ლარამდე გადაგვიხადონ. იქ სადაც ჩვენ გთავაზობენ აბსოლუტურად არსად არ არის ჩვენი ადგილი. არანაირი ადგილი არ არის. ჩვენ ეს ადამიანები დავჩით უადგილოთ. რა ვქნა, ჩვენ შვილებს საარსებო უნდა წაუღოთ.